არსებული რეჟიმის წინააღმდეგ ბავშვობიდან იბრძოდა. აპატიმრებდნენ, დევნიდნენ, აცინბირებდნენ, აღიარებით ჩვენებებს თხოვდნენ. აღიარებდა მხოლოდ ერთს, დამოუკიდებელ საქართველოს. ქართველი დისიდენტი, მუსიკის მცოდნე, პოეტი, საზოგადო მოღვაწე, საქართველოს ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი, საქართველოს ეროვნული გმირი, მერაბ კოსტავა. კაცი, რომელსაც ეროვნული მოძრაობის სინდისი უწოდეს. 26 მაისი მისი დაბადების დღეა. სკოლაში ზვიად გამსახურდიას დაუმეგობრდა. მოსწავლეებს ერთი მიზანი, სამშობლოს თავისუფლება აერთიანებდათ. სწორედ ამ იდეით დაარსეს პატრიოტული არალეგალური ორგანიზაცია გორგასლიანი და ანტისაბჭოთა პროკლამაციებს ავრცელებდნენ. მეათე კლასის მოსწავლე და მისი მეგობრები 1956 წელს დააპატიმრეს. მათი გათავისუფლება კონსტანტინე გამსახურდიამ ითავა. მოსწავლეები პირობითი სასჯელით გაათავისუფლეს და აღიარებითი ჩვენებები ჩამოართვეს. მერაბ კოსტავას ჩვენებაში ეწერა: „გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს“. ციხიდან გამოსულმა დისიდენტებმა არალეგალური საქმიანობა უფრო ინტენსიურად გააგრძელეს და ჟურნალების „ოქროს საწმისისა“ და „საქართველოს მოამბის“ გამოცემა დაიწყეს. ამ ჟურნალებში ანტისაბჭოთა ლიტერატურა და ხელისუფლების მიმართ კრიტიკული სტატიები იბეჭდებოდა. ამავე პერიოდში დაარსეს პოლიტიკური გაერთიანება „საქართველოს ჰელსინკის კავშირი“. დისიდენტური და არალეგალური საქმიანობისთვის კოსტავა და გამსახურდია ხელისუფლებამ კვლავ ერთად დააპატიმრა. მერაბ კოსტავა ხუთწლიანი მსჯავრის მოსახდელად ჯერ პერმის პოლიტპატიმართა ბანაკში გაამწესეს, შემდეგ კი ციმბირში გადაასახლეს. საშელის ვადის დასრულებამდე 4 თვით ადრე ბრალი ამჯერად ხულიგნობასა და დაუმორჩილებლობაში დასდეს და საბოლოოდ პატიმრობაში 10 წელი დატოვეს. პატიმრობა და გადასახლება 1987 წლის გაზაფხულზე დასრულდა. სამშობლოში დაბრუნებისთანავე საქართველოში მრავალ ათასიანი მიტინგები დაიწყო. ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში შეკრებილ თანამემამულეებს ტრიბუნიდან საქართველოს დამოუკიდებლობის მნიშვნელობაზე ესაუბრებოდა. საქართველოში ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა ახალ ფაზაში შევიდა. ყველა საპროტესტო აქციის, გაფიცვის, შიმშილობის, მიტინგისა თუ დემონსტრაციის ორგანიზატორები და აქტიური მონაწილეები კვლავ ერთად, მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია იყვნენ. მრავალი ღამე გვითენები ერთად, მრავალი ტანჯვა გადაგვხვდომია. არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ ჩვენ ფაქტიურად ორნი ვიყავით. ყველაზე მეტად ვანათესავებ მას მეცოდნე დადიანთან. ასეთი მსგავსება საოცარი, აი, საოცარი წყურვილი თავგანწირვისა, საოცარი წყურვილი მოყვასისათვის თავდადებისა მე ადამიანში არ მინახავს. შემდეგ იყო 9 აპრილი, სადაც პარლამენტის წინ შეკრებილ 10,000-ობით მშვიდობიან მომიტინგეს ტრიბუნიდან ემოციურად მიმართა. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლის ზღვაში პირველად ასა შაქრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. ათასრაასოთხმოცდაცხრა წლის 13 ოქტომბერს მერაბ კოსტავა სოფელ ბორითთან ავტოსაგზაო შემთხვევას ემსხვერპლა. 50 წლის ასაკში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვალების საქმე დღემდე საიდუმლოებით მოცულია. საქართველოს ეროვნული გმირი უკანასკნელ გზაზე მთელმა ერმა დაშვებული დროშებით გააცილა. იდეა კი, რომლისთვისაც მერაბ კოსტავა მთელი ცხოვრების განმავლობაში იბრძოდა, რეალობად მხოლოდ მისი ტრაგიკული გარდაცვალების შემდეგ, 1991 წლის 9 აპრილს იქცა. აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს!